ძალიან ცოტა შეიძლება სხვამ გასწავლოს, აი როხოლდ რაღაცა ბაზისი, მე ყველაფერს შენ თვითონ სწავლო. აი სულთვის მეცნიერება ხომ ჩემთვის რო აი არასოდეს არ ვრგებია ის ბედნიერება რომ ვიყო სტუდენტი. ვერქვა სტუდენტი ვსწავლობდი თქვა ერთ ინსტიტუტში, მეორე, მესამე, მეოთხე ინსტიტუტში. სტუდენტი ვიყავი, მაგრამ სტუდენტი არასოდეს არ ყოფილვარ, იმიტომ რომ სადაც კი მივიდოდი вот садирижерот რაღაც კამერული ორკესტრი იქნებოდა იქ შეკრებილი მეგობრები იქნებოდა იქ ყველასთან უნდა იყო მაესტრო დირიჟორის საქმეს რეალურად ხოლო დირიჟორი თუ ხდება რა მეტი ალბათ და ისიც ყველა არა ძალიან სპეციფიური გასაგებია ესეთი ნიუანსები და წრიუბანები იმდენად მნიშვნელოვანია და იმდენად მიუხვედრელია სხვა სპეციალობის ადამიანისათვის რომ რეალურად მის შეფასება, აი ნამდვილი შეფასება ხდება მხოლოდ არანებისმიერი მუსიკოსის, არა თქვა მომღერლის, პიანისტის. მე ვიყავი სამი დირიჟორის მიერ. გარდა ამისა, რომ უნდა ისწავლო, აი თქვა ჩამოთვალოთ, რა, გარდა ამისა, რომ უნდა ისწავლო შენი ინსტრუმენტი, რომელიც არის შენი ხელები, საჭიროა იცოდე ორკესტრში დამკვირვებელი მუსიკოსების ყოველას ესეთი სპეციფიკა, ესეთი ნიუანსები, რომელიც ისევე არ უნდა იცოდე დაკვრა, როგორც მე ვერ უნდა მიცეს ვიოლინოზე, მაგრამ ყველაფერი უნდა თეორიულად მაინც გესმოდეს. გარდა ამისა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს არის აი ფსიქოლოგია ადამიანის, იმიტომ რომ დირიჟორი პატარა ბიჭი ვერ იქნება. ტრეკი ორკესტრანტი როცა გიზის, რომელიც არის მამის ტოლა, უკეთეს რომ უარეს შემთხვევაში ბამბვის ტოლა, იმას რომ შენ რაღაცით დაინტერესო და შენი აი შემოქმედებიერ პროცესის თანამონაწილე გახდეს, ეს არის ფსიქოლოგიურად ურთულესი რა მომენტია. როგორც სიტყვა რა მოგწონს, აი რაღაც საკეთებ ადამიანს რა მოგწონს, აი შედეგი მოგწონს თუ აი პროცესი? პირველ რიგში მე პროცესი მომწონს რა. თუ შედეგი მოს გაამართლა ხო სულთან ბედნიერი ვარ. და პროცესზე მნიშვნელოვანი, აი კონცერტის დროს პროცესზე მნიშვნელოვანი არაფერი არ არის. აი ხშირად მეკითხებიან, აი ნერვიულობს კონცერტის დროს. კონცერტამდე მეტნაკლებად ხა თუ უფრო მნიშვნელოვანი კონცერტია, უფრო ნაკლებად მნიშვნელოვანი ეს ძნელი ამის განსაზღვრა, მაგრამ აი თუ თქვა პირობა ჩაგიხარ სადღაც და ძალიან ისეთი აუდიტორია გელოდება ყოველთვის რაღაც უფრო სხვანაირი ნერვიულობა გაქვს. როგორც კი გავალ, აი პირველივე ნაბიჯიდან ხელვა როგორც ეს იქრება, რა იქ ეს პროცესი იმდენად სასიამოვნოა, იმდენად მნიშვნელოვანი და იმდენად ადამიანი ბევრი რამეს უნდა მიაქციება ადამიანო ყურადღება, აი და ბევრი რამეს, აი ყველა მუსიკოსთან უნდა ქონდეს აი სულიერი კავშირი, რაღაც ისეთი ინტიმი, ყველა მომღერალი იქნება ეს მუსიკოსი ნებისმიერი ორკესტრანთან, ისეთი პირადული ურთიერთობა, რომელიც აი მარტო მაგან და შენიცით. ნებისმიერ მუსიკოსს მე რო შეხედავი, ვიცი რა იმას თქვა ის პასაჟი უჭირს, ხო? გაშნია როგორ შეხედავი ისე დაუკრავს. აი მას აი რაც არ უნდა უცნაურად მოგეჩვენოთ, აი თუ დირიჟორმა ეს ზუსტად აი კონკრეტულად აი ეს რეცეპტი არ შეურჩია ყველა შემსრულებელს, რომ მისთვის ეს გაადვილდეს შესრულება, საქმე არ გამომა. გარდა ამისა, უნდა შეძლო რომ შენ ნაწარმოებზე იფიქრო, რასაც ასრულებ, რომ ის იყოს დამაჯერებელი როგორც შენთვის, ისე მუსიკოსებისთვის და რას თავარია, რას გასაკვირველია მაყურებლისთვის, რომ იყოს. ბევრი რამე ვფიქრო პერდროულად, ბევრი რამე საკეთებ, ბევრი რამე უკვე ინტუიტურად აკეთებ ადამიანი, იმიტომ რომ ეს ყველაფერია ამდენზე ცალსაკენ ამბლოთ არ ფიქრობ, ეს ყველაფერი უკვე სისტემაა და ეს როგორც ეთქვენა ის ხეული ფიქრობს და ხეული აკეთებს ამას. კიდე ერთი რაღაცა, ინსტრუმენტალისტს ყოველთვის აქვს საშუალება რომ სახში იჯდეს და იმეცადინოს თავისი ეს შეცდომებით, ცუდად დააკვრებით, ყველაფრით უსუფთავოდ დააკვრა იქნება თუ რა იქნება, სახში მაგას არავინ არ გააკონტროლებს, თავისთვის არის და შვიდა წნარად ვარჯიშობს და ერთჩვენიერ დღეს კაი გამოსდის, ხო? დირიჟორს ამის საშუალება არასოდეს არ აქვს. დირიჟორი ყოველთვის აი ილუზიურად, აი სახში ზის, თქვა მიდევს ნოტები, მეტი არაფერი საშუალება არ აქვს, ხო? ნოტები მიდევს, აჰა მივიდე როიალთან რაღაცა დააკვრა, ხო? აი ეს წავლობ, წარმოვიდგენ, სახში ვემზადები, თქვა, როგორც ხდება მომზადება. ხოლოდ გონებაში მიდი გადიხარ და იქ უკვე შეცდომის უფლება აღარ აქვს რა პრაქტიკულად.